ცოხელ აქციის დროს განსაკუთრებით მძიმე პირობებში უწევდათ მუშაობა მედიის წარმომადგენლებს, სიტუაციას ისიც ართულებდა, რომ მათ მიმართ აქციის წევრები აგრესიას იჩენდნენ. განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც მათ მანქანების დაწვა და ინფრასტრუქტურის დაზიანება დაიწყეს. აქციის მონაწილეებს აღიზიანებდათ ჟურნალისტებისა და ოპერატორების მუშაობა და ის ფაქტი, რომ ისინი მათ აფიქსირებდნენ. რამოდენიმე მედია საშუალების წარმომადგენელს აქციის მონაწილეებმა მიკროფონის გამოგლიჯეს ხელიდან, იყო კამერის დაზიანებისა და მიკროფონის წართმევის ფაქტების, როგორც უკვე გითხარით. ჟურნალისტების მიმართ განსაკუთრებით აგრესიულები გახდნენ აქციის მონაწილეები უკვე შუაღა ამისკენ, როცა დაიწყო ინფრასტრუქტურის დაზიანება აქციის მონაწილეების მხრიდან. ჩვენ ამ კადრების გადაღებას ვცდილობდით, ბუნებრივია და სწორედ ამ დროს მოხდა ჟურნალისტების მიმართ ხელის შეშლის ფაქტი. მოქალაქეებს არ უნდოდათ სახეების გამოჩენა და აქედან გამომდინარე მოგვიწოდებდნენ, რომ ეს პროცესი არ გადაგვეღო და პოლიციის სამმართველოსკენ მიგვითითებდნენ იმ მიმართულებით გადაგვეღო. პირადად ჩემ შემთხვევაში ჩაულებრად წერდით ინტერვიუს, რა თქმა უნდა, რესპონდენტის თანხმობით ამ შემთხვევაში და ერთ-ერთი ჩაწერის დროს მოვარდა სრულიად უცნობი მოქალაქე და მიკროფონი ხელიდან დამაგდებინა, რომ არ ჩამეწერა ეს ინტერვიუ. აქციის მონაწილეების მხრიდან იყო ხელშეშლა, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ჩვენი გადამღები ჯგუფი და ოპერატორები ცდილობდნენ მათთვის გადაიღოთ იმ სიტუაციაში, როდესაც ისინი ქვებს ესროდნენ სამართალ დამცველებს, ასევე აზიანებდნენ ინფრასტრუქტურას. სპეცოპერაციის დროს მაესტროს ჟურნალისტს მიკროფონი წაართვეს, ასევე იმედის ოპერატორს კაბელი გადაუჭრეს. რაც შეეხება ჩვენს გადამღებ ჯგუფს, ხელკეტე სპეცოპერაციის დროს მოხდა ხელკეტები. სამართლოსა როცა დაიძებამ მდგომარეობა და სპეცრაზმი გამოჩნდა, ვიყავით ისეთ მდგომარეობაში, მე და ერთ-ერთი ოპერატორი ვიღებდით ზემოდან კადრებს სამართლოს ეზოდან. ამ დროს დაიძება მდგომარეობა, გამოჩნდა სპეცრაზმი, ჩვენ მოუყვევით უშუალოდ სამართლოს ეზოში, სადაც შემდეგ მოსახლეობამ და აქ მოსულმა ადამიანებმა დაიწყეს ქვების როლა.